და შევერთეს და ჩვენ ერთ ორ სიტყვას ვიტყვით რა დაქმნილია და რაც უნდა გაიგოს უყველამ. მე მგეთყვით რა პროგრამით მივდივარ. მოგესალმებით, მოსალმება მე მგონი დავამთავრე. სიტყვა სიტყვიან არასამთავროებრივი, არასამთავრობო ორგანიზაციები, დაზარალებული ორგანიზაციები. მერე სიტყვას მივცემთ ჩვენ სასიქადულო არქიტექტორებს, რომელსაც თავისი აზრი აქვს და გამოთქვეს და ბევრი რეპრესირებულია და წამოსულია თავისი ნებით მერიდან. მას მოგაწუდეთ ჩვენი სახელოვანი ცნობადი პიროვნებები, რომელიც ჩვენ გვერდით არიან. ბატონო ლაშა, ხო. მოგესალმებით. სასიქაულო არაფერია, მაგრამ ერთი ნამდვილად არის. სასიქაულოა ადამიანებმა დაიწყეს საკუთარი უფლებების დაცვა. დაიწყეს თუ გაიხსენეს, არ ვიცი, მაგრამ ძალიან იშვიათობაა, როცა წვიწინ უმტრევენ, უნგრევენ ბაღებს, სახლებს, უჩეხავენ ხეებს და ამაზე ზუბონ ან ხმას იღებს 10-15 კაცი. ასათიანის ბაღი და მისი მიმდებარე მოსახლეობა ნამდვილად არ გადაკუთვება ასეთ რიცხვს, მათ წლებია იბრძოლეს და კიდევ იბრძვიან, მაგრამ ძალიან ბევრგან, სამწუხაროდ იგივე იპოდრომთან, სადაც წინა ხელისუფლების მოქმედებების დროს წლების განმავლობაში იბრძოდნენ აქტიურად და იპოდრომზე დღეს რომ 9000-ზე მეტი გამწვადება დგას და კორპუსები არ არის მათ ადგილას. გაიხსენეთ 2005-9 წლები, 4 წელი შეინარჩუნა პირველ რიგში მოსახლეობამ და მერე უკვე ჩვენ, ვინც მათ ეხმარებოდით. აქაც იგივეა. თქვენზეა პირველ რიგში დამოკიდებული და ძალიან დიდი მადლობა რომ თქვენ თავს კი არ შველით ამით მარტო, არამედ თელ თბილისს, იმიტომ რომ თბილისის გარემოც, თბილისის ურბანული თუ ეკოლოგიური სივრცეც არის საერთო. ვინც ამას ვერ ხვდება, ძალიან ან განათლების პრობლემა ხან უფრო ხშირად სინდისის. აი ეს სამავშო ბაღი თუ გადარჩება, ეს ნიშნავს რომ სხვა უბანში სხვა სამავშო ბაღს ვეღარ შეეხებიან. ეს სკოლა თუ გადარჩება, სხვა ხეებს ვერ მოჭია, როგორც ამას აპირებენ იპოდრომზე, დაწყებულია თათმინაზე და ბევრი განავთარა ძალიან დაინენ დაგვირეკეს გუშინ საბურთალოზე. ბევრი გახდება იგივე და თბილისელთა ეკოციდი უნდა დასრულდეს. ეკოციდი გადამეტების გარაშე, იმიტომ რომ წლებია თბილისში შეხება უკანასკნელი ხეები. 4ჯერ ნაკლებია გამწვანება ქალაქში უკვე, ვიდრე ამას ამბობს და ადგენს სოფლის ჯანდაცვის ორგანიზაცია. 4ჯერ ნაკლები ხეა და 4ჯერ მეტი ადამიანი კვდება კიბოსგან. და არა მარტო კიბოსგან, ალერგიები, უსუფთავთა დაავადებები, ეს ყველაფერი პირდაპირ კავშირშია ეკოლოგიასთან. ამას ებადება. ამას ებადება სამართლის სურათი, როცა საუბრობენ იმაზე, რომ საბავშვო ბაღები არ არის საკმარისი, მართლაც ყველას ბავშვები ყავს და რიგებია. წვალება გიწევს, ხშირად რჩებიან საბავშვო ბაღის გარეთ და ამ დროს ზა ნორმალურ შენობას და არა ავარიულს უპირებენ დაנגრევას. სამართლიო და მეტი არაფერი და თუ კი ამ ხელისუფლებას არ უნდა დააგეს წინამორბედის გზას და საბოლოო ჯამში ისტორიულ სადაგოზე აღმოჩნდეს, დროზე მოიგოს გოლს, იმიტომ რომ ყველა სიყვარული, ყველა ხარდაჭერა, ყველა ხელისუფლებამ არ უნდა გაატანოს ქარს, როგორც არაერთხელ გვინახავს. ამ გზაზე არიან ჯაჯერობით. აი ახლა მე გავიგე მოსახლეობიდან რომ თითქოს როგორც იქნა შეისმინეს და რაღაც საუბრები დაიწყეს, საუბარი საკვალისი არ არის. ჩვენ გვინდა ფაქტი, ჩვენ გვინდა გაყვანილი ტექნიკა ეხედან, ჩვენ გვინდა გარანტია ფურსელზე დოკუმენტებით, რომ არ საბავშვო ბაღი იქნება, სკოლის იქნება და საბავშვო ბაღი. და დაწყდება ეს სამართლიანი ამბავი, რომ ბოლო იმეც ბოლო მსადეგულებს, ბოლო საბავშვო ბაღებს ფურსზე გვიკითხენ და ამით ჩვენს სიტყვას აგდებენ არამარტო საფრთხეს, არამედ ადამიანებს. ისდროებს წარმატებას და თქვენი დიგულეთ გადაღამე. ჩემი ტელეფონი ყოველთვის ტობილი იყო და იქნება ყოველთვის. მეც დამირეკეთ სხვებსაც, მაგრამ იმედი გქონდეთ პირველ რიგში საკუთარი თავის, საკუთარი მეზობლების. მე რამდენჯერ ვიყავ ყოველთვის გითხარით და მადლობარებს გააკეთეთ. სიები მორიგეობა თქვენთანაა. რათა ეს ყველაფერი დასრულდეს, აი აქ და ყველა ვერ გაგაბედო. გაიხარეთ. მადლობა. მეზობლებო, მეგობრებო, ჩვენი დაუზოგავი შრომით სამი თვის განმავლობაში დღეთაღამე დაუმატეთ კიდევ ერთი თვე, დღეთაღამე უძილოდ მოსახლეობა დგას და იცავს თავის ინტერესებს. უნდა მოიჭერას 100 ხე, 100 მრავალწლოვანი 50 წლის ხე და გვეუბნებიან ეს თურმე სასარგებლო ყოფილა მოსახლეობისთვის. თურმე გლდანში გადაიტანენ და იქ ნაგავსაყრელზე აშენებენ კიდე დარგავენ ხეებს. რა შეღავათის აბუძალოს მეზობლობა. დიდი მადლობა მეზობლებო, რომ თქვენ გულთან ახლო მიიტანეთ და სანამ ჩვენ გულთან ახლოს მივიტანთ ამ ჩვენ სათკივარს, ჩვენ ვერავინ ვერ დაგვამარცხებს. დღეს მოხდა ისე, რომ
უკან დაიხიეს მე ჩემი გაგებით 80% ჩვენ მოგებასა ვარ და 20% ასე მგონია იმიტომ რომ ტექნიკა უნდა გაიყვანონ ლაპარაკია იმაზე რომ რაღაც მოლაპარაკებები დაიწყონ ჩვენთან დათმობაზე ლაპარაკია იმაზე რომ 17 სართულიანი შენობა 10 სართულიანზე დაიყვანონ ჯერ საქართველოში არ ყოფილა პროექტ ეკლესიის კეთილის მიღრმა ჩვენა ჯარტულიანი სახლი აი შენებიდან და იქიდან ნამწოები ეს როლად ამ შენობისთვის ეს არ ყოფილა საქართველოში და არ მოხდება ქალბატონი მარეხი ამ საკოორდინაციო საბჭოს წევრი საინიციატივო საპროტესტო საბჭო არის შექმნილი მოსახლეობის თანხმობით და ხარდაჭერით ერთ-ორ სიტყვას გეტყვი თქვენ მოგესალმებით სულ ყველას როგორც იქნა 4-5 თვის შემდეგ ამას ვამბობ ხმამაღლა ინება ხელისუფლებამ და მოგვისმინა ამდენი სიარულის შემდეგ დღეს ჩვენ გვქონდა შეხვედრა მიდის მოლაპარაკებები და მე გპირდები თელ ჩვენო მეზობლებო მეკიდელებო ჯერ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ელზუროსო აი ასე დაგვაახლოვა მეზობლები კიდევ უფრო ერთმანეთს ასეთი სიტყვა და ასეთი ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთს რომელიც არის ელზუროს ადვოკატი და გვემუკრება დიდი. გადახედეთ ამ მოსახლეობას, ძალიან ბევრი ვართ. მომძადი და გაგვანადგურებ. ქალბატონო მარინა, გპირდებით, მე პირადა და პეკინის მოსახლეობა აქ ვერ აჩენებთ კორპუსს. აი ესე რა შეეხება? რა შეეხება? ჩემო გვირფასებო, ყველა ვიცის, ეს გაიგო თელმა ქალაქმა, თელმა საქართველომ, რაც ხდება პეკინზე. არ დავთვობთ ჩვენს მიწას, ჩვენ ერთ გოჩ მიწას, იმიტომ რომ აქ ვართ ჩვენ დასახლებულები, ჩვენი ბავშვები გადიოდნენ ამ ბავშვი, ჩვენი დედა ეკლესია, რომელიც გრევის საფრთხის ქვეშ არის. ამიტომ მოვიდეს ეს ხელისუფლება ჭკუაზე, დავით დარბანიასთან ხოლმე შეხვედრას. ჩვენ პირადად არ შევხვდებით დავით დარბანიას. იმიტომ რომ გადებითი პასუხი ვერ მივიღეთ, მაგრამ დიდი იმედი გვაქვს ამ ხელისუფლების და მე ვიძლევი პირობას. სამი დღე გვაქვს ვადა. დღეს ჩვენ არ ვკეთებთ მეკით. სამი დღის შემდეგ როგორც კი არ მივიღებთ ჩვენ დადებით პასუხს, როგორც არ გავა იქიდან ტექნიკა, გადავკეტავთ გზასაც და ტერორისტებით გავხვდები. ძალიან დიდი მადლობა. ის ვერ გადაურჩება ამ ცეცხს, რომელიც გავედავს ამ ხებს მოჭრის. საბაშო ბაღის გრევა გაბედეს, მაგრამ გავაჩერეთ. დღეს ჩვენ გვინდოდა დაურეგეთ ქალბატონ ირმა ინაშვილს, მას მისი რწმუნებით მინდა მივესალმო დღეს შეკრებილ საზოგადოებას, ის კენჭი ღრის საგარეჯოში და გული და სული ჩვენთან არის. ნანა კაკაბაძე მოგესალმება სულ ყველას, სხვა რო თუ შეძლებს საღამოთი მოგვისწრებს, მას ამერიკელი ქართველები დასტუმრებს. ველაპარაკე ირაკლი მასხარაშვილს, ჩვენ სასიქადულო არქიტექტორს, რომელიც იყო მერიაში და პროტესტის ნიშნად წამოვიდა, ზუსტად ეს მშენებლობა დაგმო მან. არ მისცა მან თანხმობა. დღეს ხდება რა? დღეს ისეთი ვითარება შეიქმნა, რომ მერია და კიდეც ეკონომიკის სამინისტრო შეფარულად თუ შეფარულად ისი აკეთებენ, რომ ვიბიძგონ იქით, რომ ჩვენ რაღაც კომპრომისზე წავიდეთ. იცით რა, 17 არა, 21 არა, 10 სართულიან 12 სართულიანი. ვაძლევთ ამის უფლებას ჩვენ მერია. თქვენი რწმუნები და თქვენი უფლები. კიდე ერთი დიდი თხოვნა მაქვს მე. ირაკლი დაგლოცათ სულყვანი. იცით რომ ცნობადი სახია და ავტორიტეტია ქართულ არქიტექტურაში. და მოგესალმება და იცით რომ ეს მშენებლობა არის დანაშაული. ერთი წამი დაამატებს. ჩვენო სტუმრებო, ძალიან გთხოვთ, აი ერთი რაღაცა გაითვალისწინეთ რა. აქ ჩვენ გვაქვს Facebook გვერდი, ძალიან კარგად იცით. იწერება ძალიან ბინძური რაღაცეები. აქ არის ძალიან ბევრი პოლიტიკური სახე. მე ქეცვიყრი ყველას წინაშე და მადლობას ვეთქვი. აი ეს არის გაერთიანება და ეს არის ერთიანობა ყველა რო ერთი დროშის ქვეშ დავდგები. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა თითოეულს მოუხადო და ეს არის ზუსტად ის ჩვენი კარები არის ღია. ვინც მოვა და ვინც დადგება ჩვენს გვერდში მივესალმებით ყველას. ძალიან გთხოვთ, არ მიცეთ პოლიტიკური სახე. არ თქვათ ისო ვიღაცა ხულებს იწერს, აქ არის თითოეული ადამიანის სიცოცხლეზე აქ საუბარი. ეს იქნება მთავრობა, ეს იქნება ოპოზიცია. ერთად დავკეთ და გადავარჩინოთ ჩვენი ბავშვების სიცოცხლე. ძალიან გთხოვთ.
მეგობრებო, ჩვენ ორჯერ შევხვდით მერს, ვიყავით არქიტექტურის სამსახურში. აქ ასეთი პოლიტიკა, ჩვენ დაგვაპირისპიროთ ვინმესთან, ამის მშენებლებთან და მერე ბრძნული სახით გადაწყვეტილება მიიღონ ან არ მიიღონ. ჩვენ ასეთ ხრიკებს ვერ წამოვეგებით. ჩვენ დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია, წარმოგვიდგინეს სამხარეულის ექსპერტიზის დასკვნა, რომელშიც წერია, თუ სახლი არ ინგრევა. შეუთხარეთ ეს ცნობა, ჩვენ არ გვჭირდება, შეხედეთ სახლებს, ნახევარ მეტრიანი ნაპრალებია. ეს ცნობები არის ხალხი, თვითონ ნაკვეთის მიღება, კიდვა თუ არ კიდვა, ესეც არის ძალიან კორუფციული სქემით მიღებული და ამიტომ ჩვენ ბოლომდე დაუდგებით ამ ბრძოლას თქვენთან ერთად. ჩვენთან არიან სასიკადოლო არქიტექტორები, კერძოდ ბატონი თემურ ჯაბარიძე, რომელიც პირველი დღიდან ჩვენ ღერძზე დგას. მინდა რომ მიესალმოთ ბატონ თემურს. პირველი დღიდან ექსპერტიზა გააკეთა, ჩვენები მოგცა, ჭკვიანური დარიგება მოგცა და ის თვითონ იტყვის ალბათ თავის ადგილს, მე მიხარია რომ გამოვლინდა კიდევ ერთი ჭკვიანი ადამიანი, რომელსაც თავისი აზრი აქვს, გადაწყვეტილებაც მიღება შეუძლია და თან ღირსეული ადამიანია. ბატონო თემურ, თქვენ მიესალმოთ ბატონო. მიესალმებით. როგორც კი ახალი ხელისუფლება მოვიდა მერიაში 50 კაცის ხელმოწერით, პროფესიონალის ხელმოწერით, წერილი შევაგზავნეთ მერიაში და გავაფრთხილეთ, რომ თქვენ წილად ხვდათ ძალიან ძიმე მემკვიდრეობა. თუ დღეს ვერ დაიწყებთ ამ მემკვიდრეობის ანალიზს და თუ არ მიიღებთ სათანადო ზომებს და ეს ზომები არ იქნება საჯარო და ყველასთვის ნათელი, თქვენ იგივე მდგომარეობაში აღმოჩნდებით, როგორც წინა ხელისუფლება. ამ წერილზე დღემდე პასუხი არ არის მოწერილი. აი ეს არის ამისი შედეგი. იმის მაგიროთ, რომ ხელისუფლება ამორტიზებულ ფონდს ყიდულობს, ანვითარებს სოციალურ ინფრასტრუქტურას, ანვითარებს წვანე სივრცეებს, ამით იქმნება ჯანსაღ გარემოს, ხდება აი ესეთი ფაქტი, რომელიც ყოველთვის მიუღებელია, რა თქმა უნდა. ძლივს რაღაცა ფეხმავალი ქუჩა, ეკლესია, საბავშვო ბაღია, ბავშვებს სათამაშო ადგილი აქვს, ხეებია, გამწვანება, მრავალწლიანი ნარგავებია და ამის მაგივრად აშენებენ შენობას. ნურავის ნუგონია, რომ აი ეს მასიური საცხოვრებელი მშენებლობები ქალაქის ეკონომიკას რამეში არგია. არავის არ შემთხვევაში, ეს არის მისი საწინააღმდეგო პირიქი. იმიტომ რომ ჯანსაღი ქალაქი, ეკონომიკისთვის მიმზიდველი ქალაქი არის ისეთი ქალაქი, სადაც ყველა საზოგადოებრივი მოთხოვნა დაკმაყოფილებული. საცხოვრის, შრომის, დასვენების და ასე შემდეგ. ეს რა ხდებოდა ქალაქში დღეს და რა ხდებოდა აქამდე. ეს არის პირიქი. ამოწოდოს ტერიტორიულ რესურსს, ეს შენობები, საცხოვრებელი, რომელიც საცხოვრებლათაც არ ვარგა. იმიტომ რომ ზედმეტი სიმჭიდროვეა და ბავშვების სათამაშო ადგილი არ არის. ამოწურავს ამ რესურსს და სხვა მოთხოვნილებებისთვის საზოგადოების ტერიტორია აღარ დარჩება ქალაქს საერთოდ. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელიც აქ უკვე აღნიშნეს, რომ ეს ხელსაკითხი საბჭოზე იქნა განხილული და მიიღეს უარი. აი ამის მერე როგორ მოხდა დინამიკაში ცვლილებები, ეს არის ძალიან საინტერესო განსახილველი და ბევრ კითხვას გაეცემა ძალიან პასუხი და გამოშთება გარკვეული მიმართულება ხელისუფლებისა და უფრო ნათელი გახდება ყველაფერი. მადლობთ ყურადღებისათვის. ვირთაგო მეგობრებო, დღეს ჩვენთან არის ერთი ლამაზი ქალბატონი, რომელიც წარმოადგენს იპოდრომის ტერიტორიაზე არაკანონიერ მშენებლობას, ხეთაჭრას და სილამაზე სულ არ უშლის ხელს, რომ ჩვენ გვითხრას ის სიტყვები, რომელიც თქვენ კიდად გაიგონოთ, ქალბატონი მაია საგრიშვილი. უცხოელი არ მიწვია. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო თბილისელებო, ჩემო საყვარელო პეკინელებო, ეს არ არის მხოლოდ პეკინის პრობლემა, ეს სრულიად საქართველოს, თბილისის პრობლემა, იმიტომ რომ საქართველო, ეს არის დედაქალაქი, არ უნდა იყოს ასეთი დამახინჯებული, არ უნდა იყოს ასეთი გაპარტახებული. გთხოვთ ყველანი ერთად დავდგეს. ჩვენც გაზარალებულები ვართ, იპოდრომის თამარაშვილის 13-ის მცხოვრებლები, მაგრამ ჩვენ ისეთივე პეკინელები ვართ, როგორც თქვენ ხართ თამარაშვილის 13 ნომრის მცხოვრებლები. ერთად ვიდგეთ ყველგან. უკვე ვეუქრებიან დეველოპერები, თურმე ჩვენი ბრალია, რომ არ არის ასე გაშტერებული, ჩვენი ბრალია ყველაფერი მოსახლეობის, ჩვენ ყველაფერს ვაფუჭებთ ამ ქვეყანაზე. ძალიან გთხოვთ, ერთად ვიდგეთ. თუ ერთად ვიდგებით, ვერავინ ვერასოდეს, ჩვენ ვეღარ ქვეყნის აქ ავაშენებ
და თქვენი სახლის წინ თქვენ გადმოგიწვეთ და ხელს გამოგიწვით და თქვენ უნდა ჩამოგვარდათ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ალი გოლისაშვილს, რომელიც ჩვენ უკან ზგას და პირველი დღიდან ჩვენ გამიწოდა როგორც გამოწვევი ხმალი ისე იყო და სამეთოდები სადუმალიკო პროფესორები დიდი სიყვარული და მოწიწები თქვენ 2-3 დღე შეგვაწიოთ. შეწევა სიტყვის არავის არ ჭირდება. აქ ისეთი შემართული ხალხი დგას. მოგესალმებით და ყველას თითოეულ ქვენგანს დიდი მადლობა. იმისთვის რომ ასე შეუპოვრად გახარდა იცავთ აი ამ სკაია ტერიტორიას. უღრმესი მადლობა თითოეულ ქვენგანს. ხშირად არის ხოლმე აი ხაც ლაპარაკობდი და საყვედურეს ვამბობდი სხვა ტერიტორიასთან დაკავშირებით გუშინაც ჰქონდა ჩხუბი. საკრებულოში 9 корпуსი უნდა აშენდეს, მაგრამ რამდენიმე 35 სართულიანი და იყო მთელი გაწევ-გამოწევა რა მოსახლეობიდან მოვიდა მხოლოდ რამდენიმე და იმ ადამიანზე გაჭდა ერთი ფიზიკურადაც კი იყო ჩხუბში ჩართული და ცოტა გულიდან წყარო, ცოტა ხალხი იყო. მაგრამ აი დღეს რო დაგინახეთ გამხნევდი, ბევრი მეც საყვედურობს რომ იქ მარტო ხარ, რა უნდა ხარ, ეუბნე რატო ვარ მარტო? აი ვისაც გონია რომ მარტო ვარ, მოვიდეს და დავენახო თითოეული ჩვენგანი, რომ არც მე ვარ მარტო და არც თითოეული ჩვენგანი არ ხართ მარტო. როდესაც ხალხს ხედავენ, აუცილებლად უკან იხევენ. აქ რომ მარტო მე და 1-2 კინკილა ადამიანი ყოფილიყავით, დღეს უკვე მე7 სართულზე იქნებოდნენ ასულები. მაგრამ მე თბილისში არ ვიყავი და ვიყავი აი გული მისკდებოდა ბოღმით, როდესაც გავიგე რომ ტრაქტორები შევიდნენ, როდესაც გავიგე რომ იქ რაღაც დაנגრევას იწყებენ, გავსკდი გულზე ისე ვიყავი, მაგრამ ჩემ თანაშემწესთან ვიყავი პირდაპირ 24 საათიან რეჟიმში. მეუბნებოდა რომ რას ლაპარაკობ, ხალხი მივარ და გადმოყარა ტრაქტორიდან ის ხალხი და კუდი თქვა ასროლინაო. ოდა აი ძალიან ბედნიერი ვიყავი. სულ ვიცოდი რომ საბურთალოელები ძალიან მაგრები ვიყავით. და ეხა კიდევ დავწერე ამაში. ყველამიცის რომ ვიყავი ძალიან გულანთებული მხარდამჭერი ბიძინა ივანიშვილისაც, ქართული ოცნებისაც, მაგრამ აი რა ვქნა ეხა? ყოველ დღე. ყოველ დღე მაგ გულდაწყვეტა და იმედ გაცრუება. იმიტომ რომ მე გიგი უგულავას მაგალითად აღნაგობის გამო კი არ ვერჩოდი და მისი ტანფეხი კი არ ძულდა ანიმაშებოდი რა ქვია მაგის გამო კი არ ვაკრიტიკებდი. ძალიან ბევრი მიუღებელი რამ იყო და ეს არ მომწოდა და ამიტომ ვაკრიტიკებდი და ადამიანები რომლებიც ჩემ გვერდზე იდგნენ მე მათ გვერდზე ვიდექი და ვამბობდით რომ სკვერებს გვინგრევენ, სუ კორპუსებს აშენებენ, სპორტის სასახლის მიდამოს საშინელებას გავს, გაჩეხეს ხეები, ეს უაღარ დატოვეს. ერთად ვიდექით აი ეს ადამიანები გატრონულები რო არიან ზოგზოგიერთი აი რო არის რამდენიმე ასეულ მეჩი და ათელი ის ემისრებით რო ეყოლება აკაურობა სავსე და რო უყვებიან ალბათ რო ასე ხდება ისე ხდება ბიჭო ბევრი ხალხია. ხო ვიცი ეხა რა წდა და ცივი ოფლიას ხავ და რა თქვა არიცია. ერთად ვიდექით მოვიდნენ და ამოვისუნთ ხედავ თქვი რომ აგაშენებთ ღმერთი, აგაშენებთ ღმერთი. აი გულახდილად ვიტყვი რა იყო ჩემი ოცნება. მე გონა რომ ეს ხალხი მოვიდა, წამოწებოდი მეც კაკლის ჭრილ, ჩემი ოცნება არის თბილისის მუზეუმის დირექტორობა. აორმალავ, ძალიან მინდა. აი მინდა ვიფუჩუნო ძველ ნივთებში, ფოტოებში, მაგრამ ერთი თვე გავიდა, ორი თვე გავიდა. ხედავ რომ ისი არ მიდის საქმე როგორც მე მეგონა მაგალითად. პირიქი, მოვიდა ნარმანია, დალოცვილი, მეთქი, აბა ბიჭო ეს ხენი, აბა სამ თვეში თუ ხენი, ახალი კაპალ კალაპოტი გაიყვანე. შეცვალე, ეს დეველოპერები ხიშნიკები არიან, ადგილი მიუჩინე პირველი დღიდან არ გააბედინო. შენ თუ პირად ბუთფელად ვამბობ, რასაც პირადად ვეუნებოდი. შენ რასაც ვერიტყვი მეთქი, თუ გინდა მე ვიტყვიო, იმიტომ მე არაფერი უკან არ მიდგას. არც ბატონ ბიძინას უნდა უხადო, ქედი და მადლობები უხადო და არც არავის, არც პარტია მეკაჩება და არც პოლიტიკური გაერთიანება. მე ერთ კინკილა კაცი ვარ, რაც სათქველია იმას ვიტყვი. შენ თუ ვერიტყვი, მე ვიტყვი, მეთქი, მე დავიტეხავ იმ რისხვას, ოღონდ შენ გააკეთე ისაკმე, რაზეც ლაპარაკობდი, რაზეც გიოცნებია. თქვენც არ მომიკვდეთ. იქამდე გათავხეთდნენ და გატუტუცდნენ. ნუ რა თქვა ეხა, საბავშვო ბახს ანგრევენ. ნუ ამაზე მეტი უბედურება რაღა უნდა ქნა. გუშინ ვეჩხუბებოდით რომ 9 корпуს რო ააშენებ 35 სართულიანს იპოდრომის დასაწყისში თამარაშვილის ქუჩაზე და არ ახლავს არანაირი სატრანსპორტო დაანგარიშება. ისედაც მძიმე ვითარებაა პავლოვზეც და თამარაშვილის ქუჩაზე. შედალოცვილო 3000 მანქანა კიდე ახალი რო დაემატება იმ უბედურებას. სად მიდიხარ? არ გინდა ამ ქალაქში ცხოვრება? არ გინდა რომ ბავშვები გაასეირნო? გინდა რომ სპორტის სასახლის უკან რაც ხდება ის იყოს? ჩვენ რატო ვაწერთ ამაზე ხელს? ვითომც არაფერი. მაგრამ ნუ ბოლო-ბოლო საკრებულო კი უკან დააბრუნა, აქამდე მივიდა საქმე. ის კი არა რომ ქვეყანაში რამე გამოსწორდეს და ქალაქში ისარხდებოდეს რაც არ მოგწონდა. უარესები ხდება. საბავშვო ბახს ანგრევენ. ხო და სად ვიდგე ახლა მე? აი სად ვიდგე ახლა მე?
მეც დავისვა ჩემო ბატონო ვაზელინი და დავიდე და ბატონო ვიძინა ვიძახო რაც არ მომწონს ის იმაზე როგორ არ ვილაპარაკო და რას არ მწამებერო აბა ნაციონალებისკენ წახვედეო არავისკენ არწოვე სადაც ვიყავი იქაო მაგრამ რაც მაწუხებს და რაც ინდისი მარჩობდა რასაც უყურებრო უნდა ითქვას იმას ვამბობ ეს არის და ეს ჩემზე არ არის აქ ლაპარაკი სად არის დავით ნარმანია შორს მუშაობს შორს ამაზე მეტი საქმე აქ რაცა ხდება სად არის აქ ხო არ არის მიიხედ მოიხედეთ გორი სადღას დგას და არის სად არის რაში იღებს ხელფას რო დაძანძალებდა ეზო და კორპუს კორპუს და არის ხადა მე უფრო მაგარი ბიჭი ვარ და ნახეთრე ერთავაშენ სად არის ეს არის შემოვიაროთ საბურთალოზე საბავშვო ბაღები ციხლით არიან ბავშვები შეტენილები ციხლით შმიტის ქუჩაზე რომ მივიდეთ ერთად ხვალ ხომ აგეტირებათ გეგონებათ კარცერში არიან პატარა ბავშვები ეზო არა ეზო და ვიცი მე შეტენილები არიან და ანდრო საბავშვო ბაღს ანგრევენ ნუ ამაზე დიდი ტუტუცობა შეიძლება თავი გონიათ ქალაქი თავი გონიათ რომ ეგენი არიან ქალაქი ქალაქი დგას ეხლა აქ და აი ეს ქალაქი არ დაანგრევინებს აი ამ ტრაქტორებს პანჩურით გააყრევინებს არც ხეებს მოაჭრევინებს და არც კორპუსს ააშენებინებს ამაში ვარ დარწმუნებული თორე ქუჩის გადაკეტვის ეშინია პეკის რაღა გადაკეტვა უნდა ერთი კაცი რო დადგეს შუაში პარალიზებულია ქუჩა რაღა გადაკეტვა უნდა იმას მონაგონი იქნება ყველაფერი არავის არ მინდა რომ ვაშანტაჟებდე ხანისე ველაპარაკე შენც არ მომიკვდე ფულის კეთება მერიაში ეს არის პრობლემა და კიდევ ერთი აქ ვიცი რომ ამბის მიმტანები არიან პირადად ბიძინა ივანიშვილის გასაგონად და ამას დავიწყებ ტელეეთერში ლაპარაკს შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნებით კომპანია ელზუროს უკან სახელებს და გვარებს ვერ ვიტყვი იმიტომ რომ უნდა დავასაუბრო მაგრამ ღრმად ვარ დარწმუნებული და რამდენიმე დღეში წესით მე აი ამას დოკუმენტურად დავასაბუთებ და ღარიბაშვილს აი ესე დააცუნცულებენ კაბინეტ და ხელს აწერინებენ ყველაფერზე რაც უნდათ თორე ეს არც ბეჩოვნ არმანიას გადაუწყვეტია და არც მის მოადგილეებს ეს გადაწყვიტა ღარიბაშვილმა შინა გასაქმე და სამინისტროს ცეხავი კი მაღალჩინოსნების ზეწოლით მაგრამ როგორც გამოვაპანჩურეთ პავლოვიდან წითელი ბაღის გადაღმა უნდოდა და ამის გამო სუბოდიშებს ვიხდი ჩემი დანაშაულიცა საჩუქრად რომ მოგიყვანეთ ეს ხალხი აქ მაგრამ მე არავინ არ მეკითხებოდა ამას ჩემ ზურგს უკან და ყველა ზურგს უკან მოხდა ვერ ააშენებენ აი უკვე ვიცი რომ ამ სიტყვებს უთარგმნია პირდაპირ ეთერში დავით ნარმანიას ძალიან ცდება თუ თავი თბილისის მერი გონია ძალიან ცდება თბილისი აი აქ დგას და თავის სიტყვას ეუნება და იწყის ხოლმე ვენ გვერდით მიგულეთ და ბოლ ქუჩას გადავკეტოთ აი ხერა ჩამოვიყანოთ და აქ მოვიდეს თავისი ფეხით მოვიდეს და დაგველაპარაკოს ერთ ბიძოულ ჩვენგან ოქროს კოშკებს რო ახოხოლავებდა და ოქროს ოცნებებს და სინამდვილეში მახინჯი კორპუსები რო არის იმათი ოცნება თურმე და ფული შაჯიბვა აი ეს არის და ეს გენაცვალეთ თითოეულ ჩვენგანს თქვენ გვერდზე მე მიგულეთ და არ დავანგრევინებ ჩვენ ამას აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ვანახეთ ვინ არის ფილისელი და ვინ არის ოქალაქე ამ ქვეყნისა და ამ ქალაქში აი ამას ვაჩვენებთ ყველა სიტყვა გამიგზელდა ბოდიში მიხარია ასე რომ აიწია ტემპერატურამ მიხარია რომ ერთი სულის კვეთება არის დღეს მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ მერიაში შეხვედრისას ერთი დასკვნა გავაკეთეთ რომ არავინ არაფრის გადამწყვეტი არ არის დღეს თანამდებობაზე ინიშნებიან პიროვნებები მარტო მორჩილების ნიშნით ინიშნება ხალხი რომელსაც არავით არის გადაწყვეტილების მიღების უნარი არ გააჩნია სანამ საქართველოს იქნება ასეთი მდგომარეობა ჩვენს თავს არაფერი არ ეშველება მე მინდა ვთქვა რომ ის აქტივი რომელიც იბრძოდა და დღეს იმას მიაღწია რომ ეს მშენებლობა შეჩერებულია და ჩვენ ერთად ვართ კიდე ერთი მნიშვნელობითი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი მინდა აღვნიშნო მე მახსოვს ძველი თბილისი როცა ყველას ერთმანეთი გვიყვარდა როცა ყველა ერთმანეთთან მეგობრობდით გამარჯვებას მეუნებოდით და დღეს ამ დიდმა პრობლემამ ჩვენ ყველა მთელი სამეზობლო გაგვაერთიანა ჩვენ უკვე ვიცით ვინ დრისი ცხოვრობს ვინ რა თვისებების მატარებელია ვინ რა სიყვარულის მატარებელია და მე კიდე ერთხელ მინდა მოგესალმოთ ჩემო საყვარელო მეზობლებო თო დაჭით მიესალმოთ მეზობლებო შეხვედრით გას კალბატონი ნანა აზამბაძე რამიშვილისთან
რომელიც საბჭოს წევრია და არწმუნება აქ ხალმოსახლეობისგან, მე მინდა გითხრათ, რომ რაც კი პრესა, ტელევიზია, კომუნიკაცია გარე სამყაროსთან, შიდა სამყაროსთან ორგანიზაციული საკითხები, ქალბატონ ნანას ავალია და პირნაცვლად შეასრულა. მე მინდა მივეცალოთ ქალბატონ ნანას. მე მინდა ეთიკამით, თუ შეიძლება, მაშინ თქვენ მომძადით. მე მინდა ნინო ჯოტაშვილს მიესალმო. მიესალმო იმიტომ, რომ შუა სიცხეში 45 გრადუსში დარბოდა, ფეხი დადიოდა, რომ რამე წარმატებაც მიეღწია. აგერ თქვენ ვერ გაიგონეთ 15 კილოგრამი დავეკელიო. მიესალმო 15 კილოგრამ დაკლებით. გამარჯობათ მეზობლებო. მე ხლა არაფერს არ ვიტყვი, იმდენი და იმდენი ვიარე, რომ საერთოდ აღარ არის საჭირო, ყველა ყველაფერი კარგად ვიცით. მე მინდა ერთი ინიციატივა გავაჟღერო. ამ რამოდენიმე დღის უკან მივხვდი პირველად, რომ ადამიანები ისე გათითო გაცდნენ, რომ არც კი იციან მეზობლის გასაჭირი. აი ამ ბაღმა დიდ მადლობას მოახსენებ ელზუროს, ერთი კარგი ინიციატივა დაიწყო. მოდი გავხსნათ აი აქ სულიერი კულტურის ცენტრი. ეხლა ყველამ იცის, ვის აქ სიცხე, ვის რა სტკივა, ვის რა მადლის კეთება შეუძლია. ჩვენ უკვე აღარ ვიცნობთ ერთმანეთს, ჩვენი შვილები აღარ ჩამოდიან ეზოში, იმიტომ რომ ეზო პრაქტიკულად არ აგვაქვს. ის კი არა გვირავს დაგვიდოვებენ აქ თუ ამას ავაშენებინებ. ამიტომ მე ვაგზავნი პირადად ამ მესიჯს: დიდი მადლობა მისი დაბრძანებისთვის აქედან და დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ მთელი ეს კვარტალი ერთმანეთს დაგვაახლოვა. ბევრგანაც მეზობლებო, თქვენ იცით, რომ დღეს არქიტექტორები ამაღად გამოდიან, გამოდის ის ხალხი, რომელსაც დამსახურება თავისი ქვეყნის, თავისი ერის, თბილისის წინაშე. მე მინდა დავასახელო ბატონი გიორგი მეზბარიაშვილი, რომელიც ერთ-ერთ რთულ სიტყვას მოგახსენებ. ბატონო გიორგი. დღეპრესამო. გამარჯობა, დიდი მადლობა პირველში. პირველში უღმას მადლობა დაძახებით. რა შეიძლება ითქვას ერთადერთი? ერთადერთი და მთავარი ის არის, რომ რეალურად ყველა ეს შემთხვევა, რომელიც ქალაქში ვითარდება, ეს ერთი და ორი არ არის, უფრო სამწუხაროდ ძალიან ბევრი არის, ძირითადად დამყარებული და ინსპირირებული აი ამ პოტენციურად კორუფციული სტრუქტურით, რომელსაც ჰქვია საბჭო, ეგრეთ წოდებული საკონსულტაციო საბჭო, რომელსაც არანაირი პასუხისგებლობა არ აქვს რეალურად, არანაირ ასე ვთქვათ მოვალეობა მისი მხოლოდ არის ვითომ და ჩალებში, რომ ვთქვათ, რჩევა მერს და საერთოდ რატომ მერი, რატომ როდესაც არსებობს მთავარი არქიტექტორის ინსტიტუცია, არსებობს არქიტექტურის სამსახური, რომელსაც ზუსტად კონკრეტულად უნდა ჰქონდეს გაწერილი ყველა დებულება, ყველა მომენტი ქალაქში, სად, როგორ, რა შეიძლება და რა პარამეტრებში. ცოტა ხნის წინ მივიღე რაღაცა, ანუ რაღაც მოთხოვნა იყო ერთ-ერთი პუნქტის 4-13, ესეთი დებულების 4-13-ის ერთ-ერთი პუნქტის განმარტებაზე, რომელსაც ჩვენ გავაკეთეთ და ძალიან საინტერესო პასუხი მივიღეთ. იქ იყო ხაზგასმული, რომ კოეფიციენტის მომატება ხდება გამონაკლის შემთხვევაში. აღმოჩნდა, რომ მთელი თბილისი გამონაკლისი შემთხვევაა. სამწუხაროდ ეს პრაქტიკა წინა ხელისუფლების დროს დაიწყო და აი თემამ ზუსტად აი 50 კაციანი ხელის მოწერილი, 50 კაციის მიერ ხელმოწერილი წერილი რო ახსენა ჯაბარიძემ. ეს იყო ეს პირველი ჩვენგან ასე ვთქვათ გაფრთხილება, რომ იგივე არ განმეორდეს, მაგრამ ყველაფერი დევანდელმა ხელისუფლებამ გააკეთა იმისთვის, რომ ეს სისტემა შენარჩუნებულიყო, კი არა, გაძლიერებულიყო პირიქით. აი ამ ცუდი მხარე ამ სისტემის გაძლიერებულიყო და რაც აბსოლუტურად დაუშვებელია. ჩვენ არქიტექტორები ყველანაირად ვეცდებით, რომ თქვენს გვერდზე ვიყოთ, მაგრამ პირველ რიგში ისევ და ისევ, როგორც ალეკო და ირაკლი ძახდნენ, პირველი ისევ თქვენ ხალხი, ისევ მოსახლეობამ უნდა თქვას თავისი სიტყვა. ყველა ეს შემთხვევა პირველ რიგში გეხებათ თქვენ და ხოლმე შემდეგ ქალაქს. აქედან გამომდინარე, ყველანაირად თქვენს გვერდზე ვიქნებით, ყველანაირად თქვენ გვერდზე ვართ და ყველაფერში რაც შეგვიძლია თქვენ დახმარებას გაგიწევთ. მადლობა. დიდი მადლობა, მეგობრებო.
თქვენ გაიგონეთ არქიტექტორის ხმა, მე გეტყვით ერთ რამეს და ყველა მიცოდეს, რომ უკანონობა, რომელიც აქ 50 მეტრში სუფებს დამყარებულია იმაზე, რომ მისცეს ვიღაცას უსახელოს და გუშინ დარეგისტრებულ ფირმას რეკრეაციულ ზონაში რაღაც ფართი, მერე დიდი მექანიზმებით გადაცვალეს უფრო დიდ ფაში, კვადრატული მეტრი გაიყიდა $48 საბურთალოზე, როდესაც $2000 ერთი ცენტი და ერთი ლარი არ დააკვდება. მინდა იცოდეთ, რომ ეს არის ის სქემა, როცა არავინ არ უნდა დააკმაყოფილო, როცა უნდა დაანგრიო საბავშვო ბაღი, როცა უნდა დაანგრიო სკოლა, და ის სკოლაც გამზადებულია დასანგრევად. სტადიონი, რომელიც უნდა დაინგრეს, და ეს საფრთხეა ჩვენ წინაშე. ეს დღეს აქ ხდება დანაშაული, ეს დანაშაული ჩვენ არ უნდა დაუშვათ. მე მინდა სიტყვა მივცე ბატონ შალვა ორგაიზეს, რომელიც პირველი დღიდან ჩვენთან არის, ჩვენი საყვარელი და კარგი ადამიანია. ღირსეული თბილისელი. ხელები შორს პეკინის 23 ნომრის. მე მინდა თქვენია, კაცის ხო უნდა იყოს ხო და არა უნდა იყოს არა და ფიციტკის აზრი არა აქვს. აი მე სიტყვას ვაძლევ აი ჩემი შვილიშვილების თაობას, რომ მე ყოველთვის მათ გვერდზე ვიდგები, თქვენს გვერდით ვიდგები, რა თქმა უნდა. აქ საუბარი არ არის თქვა პოლიტიკური წყობის შეცვლაზე, ან მაპზე, ნატოზე, ევროკავშირზე. აქ საუბარი არის აი ამ ხეებზე, საცხოვრებელ გარემოზე, სატრანსპორტო პრობლემაზე, საცობებზე. მე მინდა ერთგვარად პატარა ანგარიშით ჩაგაბაროთ. გუშინ იყო ურბანული კომისიის ხდომა საკრებულოში და ჩვენ ვიყავით ერთსულოვანი იმაში, რომ თქვენ იცით, როგორი პრობლემაა თამარაშვილის 13 ნომერში დაგეგმილი მშენებლობა იპოდრომთან, რომელიც დაახლოებით 3000-3500 ავტომობილი მოიყრის თავს. ცით რა არის, მშენებლობა კარგია, მაგრამ ერთი კარგი საქმე არ უნდა გაკეთდეს მეორე ასევე კარგი საქმის გაფუჭების ხარჯზე, და სწორედ ასეთთან ჰქონდა ადგილი, ასეც ჰქონდა ადგილი გუშინ, რომ ნება დაგვერთ. რა მოხდებოდა? უბრალოდ ანტონოვსკაიას ქუჩა და იმ კოფეიტას შესასვლელი პატარა ქუჩა და საბურთალოს ქუჩა ამ ტრანსპორტს ვერ გაატარებდა. ახლა ჩემთვის ცნობილია, რომ აქ დაახლოებით 1000 ავტომობილამდე დაემატება ამ კომპლექსის აშენების შემდეგ. მე პირდაპირ საქმეზე გადავდივარ. მე თავაზობ ორგანიზატორებს, რომ უახლოეს პერიოდში შევიტანოთ საკითხი თბილისის ურბანულ კომისიაში, რომელიც კეთილს ინებებს და თქვენთან დაქირავებული და ხელფას გადახდილი დეპუტატების სახით დადებს დასკვნას ან ხო, ან არას. საკრებულოს სწორედაც ის ინსტიტუცია, სწორედაც ის დაწესებულება, რომელმაც თქვენი ხმა უნდა მიიტანოს, სადაც საჭიროა იყავდეს. ჩვენ დღეს გვერდით ვარ, გაძლევთ პირობას, რომ ამ თქვენ საკითხს მიყვებით ბოლომდე. მადლობთ ყურადღებისათვის. დიდი მადლობა. ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ საბავშვო ბაღზე, ბევრი ვილაპარაკეთ ნაძვების მოჭრაზე, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც დღეს არის, ის ავარიული კორპუსები, რომელიც დაინგრევა აუცილებლად, როცა გვერდით აუშენებენ 17 სართულიან სახლს, როდესაც აქ გზარ იქნება მანქანისთვის, როცა გადატვირთული იქნება მთელი ინფრასტრუქტურა, როცა მეზობლებს 10 მეტრში აუშენებენ უზარმაზარ შენობას და მეზობლის არ ვიდა რას დაინახავთ, მეზობლის ქალის საცოლებს დაინახავთ. მე არ მინდა რომ ეს მოხდეს და ჩვენ ეს არ უნდა დავუშვათ. დღეს აქ არიან ის ხალხი, რომელსაც ჭკუა მოეკითხება და რომელებიც დღეს წვეტენ ბევრ საკითხს საქართველოში. მე მინდა ბატონ დავით კონაფრიშვილს მივცე ორი ციტატა. ჩვენი მეზობელია, თავიდან ბოლომდე აქ განცდილი ეს პრობლემა და ყოველგვარი პოლიტიკური დარტვისთვის გარეშე ერთ-ორ თბილ სიტყვას მეზობლულად შეგაცეთ. მოგესალმებით, ძვირფასო მეზობლებო. მე ნამდვილად არ მინდოდა და არც მანამდე და არც ეხლა მინდა, მაგრამ ფაქტია, რომ პარლამენტის წევრი ვარ და არ მინდოდა მეც პოლიტიზირება ამ საკითხის და მართლა მეგონა, რომ რაღაც ეტაპზე მერიაც ისამსახურები, ვისაც ეს ეხებოდა ეს საკითხი, რაღაცნაირად შემხვედრ წინადადებაზე წამოვიდოდა ან რაღაც სხვანაირად მიიღებ და გადაწყვეტილებას. მე 40 წელზე მეტი ამ ეზოში ვცხოვრობ, აი ამ სახლში ვცხოვრობ, გვერდზე,
და ბავშვობიდან ვიცი რომ არაერთხელ ყოველ 5 წელიწადში ჭირდება გზები წვება გაკოული შიდა წლები არის გრუნტის წლები არსებობს ქვემოთ მეტრო გადის და ყოველთვის პრობლემური იყო გამაგრება ამ სახლების და მეზობელი სახლების რაც აქ არის და მეორე მხრივ, როცა ჩვენ გვესმის ქვეყანაში ხა რაც ობიექტურად არის, ამას პოლიტიკა არ ჭირდება, რომ იცით რომ საბავშვო ბაღების წავე პრობლემა დღას დღეს თბილისში კერძო და სხვაგანაც. და დღეს როცა ასეთი ბაღი არსებობს, თუნდაც კერძო იყო, ხო? როცა გახდა ის კერძო, კიდე სანახავია რამდენად ქონდა გვალდებულება ეს ბაღი ყოფილიყო რაღაც პერიოდით, შეიძლება ეს დრო არც გასულა. ფაქტია რომ ბაღი ინგრევა და შენდება ისეთი შენობა, რომელიც დღეს ყველა შეაწუხებს. და ამისთვის არავის არ უნდა ნახოს გეოლოგია, არავის უნდა ნახოს არქიტექტურა, არავის უნდა ნახოს ის ინფრასტრუქტურაზე და კომუნიკაციებზე და დაძაბულობა მოხდება და შეიძლება მეც წყლის პრობლემა გახდეს, ან სხვა მანქანების ადგაჩერდება. ანუ ეს ის ელემენტარული საკითხებია, რომელზეც ამდენი ხალხი ნამდვილად არ უნდა იკრიფებოდეს. იმისთვის არ ყოფილა ეს ცვლილებები ქვეყანაში, რომ დღეს მე რატო უნდა ვიდგე, ან თქვენ რატო უნდა იდგეთ პირველ რიგში, რომ ელემენტარულ საკითხებზე ჩემს კარგ ნაცნობს დათონ არმანიას ნამდვილად არ უნდა ველაპარაკებოდეთ ეს. ხა მე უბრალოდ არ დამირეკია მართალია, მაგრამ მე ვიცი რომ ბევრი მხრიდან იცის ამ პრობლემის შესახებ. დღეს როცა ამდენი ათასობით ადამიანი გამოსულია და ათასობით კიდე უსმენს გარეთ, მე მგონი ამ საქმეს წერტილი უნდა დაეშვას და მიცენა ალტერნატივა ამ ხალხს, ვინც აქ შემოვიდა სხვაგან დაუთმო სხვა ადგილი, ისეთი რომ ეხლა იქ არ წარმოჩნდა ისეთივე პრობლემა როგორც იმ პავლოვის ქუჩაზე იყო. ახალი პრობლემა სხვაგან. ეს უნდა მოგვარდეს. ჩვენ მივდივართ წინ, ქვეყანა გვინდა წინ წავიდეს და ამიტომ კეთილინებორ იმ არჩეულმა ადამიანებმა, მე ქალაქზე გულისხმობ, გადაუწყვიტონ აი ამდე ჩემს მეზობლებს ეს საკითხი. ძალიან ვთხოვ, იმიტომ რომ დღეს გიაცაგარეიშვილს ვთხოვეთ, იყო ირაკლი ალასანი, არიან სხვა პარტიის წარმომადგენლები, რომ უკვე პარლამენტის სესიაზე დავაფიქსიროთ. ეხლა რაბრად გაეროს მიმწეროთ თუ რა გავაკეთოთ, ესე იგი, გადაწყვიტეთ, ვინც აგირჩიათ ხალხმა, გადაუწყვიტეთ ამდე მოსახლეს, ჩემ მეზობლებს ეს საკითხი. ყველას ვთხოვთ, რომ კიდევ ერთხელ არ მოგვიწვიოს ჩვენ არაერთხელ აქ შეხვედრა. ამას უკვე არავინ აღარ დათმობს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მეზობლებო. მე მინდა სიტყვა მივცე. დევით აბიძე ჩვენ მეზობელს. მედიცინის მეცნიერება და დოქტორს, რომელიც ჩვენთან არის და ერთობ სიტყვას გეტყვით. თვირფასო მეზობლებო. მოგესალმებით, თვირფასო უბნელებო. მე მინდა თქვა ძალიან მოკლედ და ძალიან კონკრეტულად. ჩვენი სამედიცინო საზოგადოება იბრძვის და არის ერთადერთი მიზანი და ვექტორი ცხოვრების ჯანსაღი წესი. თუ ჩვენ ეს ხეები გავკეთეთ, ტელევიზიით ნახეთ, 57 თუ 58 ხე უნდა გაიჭრას, მოიკაფოს და 10 ხელს დარგავთ. ეხა ესე ძალიან სერიოზული დაცინვაა. ჩემი შვილები ამბახში გაიზარდნენ, კიდე გეუბნებით 42 წელი ამბობანში ცხოვრობ, 16 რომელში გავიზარდე და აი დათო და მე თანაკლასელები ვარ. შეხედეთ ამ გზას, ყველაფერი ჩავარდილია. გარდა ამისა, მე წარმოვადგენ ამ შემთხვევაში ვარ სტიქაროსანი ჩვენი ტაძრის, არაჩვეულებრივი დედა ეკლესიის. შემოგზანდით ეზოში და ნახეთ როგორი ბზარებია. როგორ ჩავარდება ეს ეკლესია და როგორ დაინგრევა, აი ამასაც კარგად დავინახოთ ჩვენი თვალით. მოიკაფება ყველაფერი, ეს არის გრუნტის წყლებზე თითეული მეტროს ვაგონის გავლის დროს ყველა სახლი ჩვენი სახლი ზანზარებს, ასე არ არის? და ამას რო კიდე ეს დაემატება 22 სართულიანი სახლი, ეს კანალიზაცია სადუნაში ერთო, ხო არ იცი? წყალი უნდა, გაჩერება უნდა. მე სულ ყველა ძალიან დისპატიცებ და ძალიან ბევრ ადამიანს რა თქმა უნდა ვიცნობ და ხვდებით ტაძარში. ძალიან გთხოვთ, რომ ერთად დგევართ. აქ არის სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები, პოზიცია, ოპოზიცია, ესეც მისასალმებელია, რომ ისინი დღეს ერთად არიან და ამ ჩვენ ტკივილს იზიარებენ და მართლაც აი ერთად ვიბრძოლოთ იქამდე, რომ არ დაგვიხედონ ეს უსახური რაღაცა საშინელი შენობა. ჩვენი შვილები გაიზარდნენ ამბახში, ჩვენი შვილები გაიზარდნენ ამბახში და მიცეთ საშუალება, რომ იარსებოს ამ ბაღმა. ბოლოს ბაღი თუ არ იქნება, ეს შენობა დაანგრევს ამ უბანს მთლიანად. დიდი მადლობა, ვიდგეთ ერთად როგორც დღეს დგევართ. თვირფასო მეგობრებო, ჩვენ გამოვაცხადეთ, დავითარეთ, რომ პოლიტიზირებას დღეს არ ექნება ადგილი.
დღეს სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ლიდერები არიან, მაგრამ მოსულები არიან როგორც მოქალაქეები, და არა როგორც ლიდერები პოლიტიკური პარტიების. მე მინდა ბატონ გიორგის ვირთის სიტყვები. ნიკა მელია. დიდი მადლობა. დღემდე წინაწლებშიც, იმის წინაწლებშიც და დღესაც ეს ყველაფერი ძალიან მახინჯი ტრადიციის გაგრძელებაა. წინაწლებში თქვენ იცით, ბევრი კარგი გაკეთდა, მაგრამ მე პოლიტიკური გაერთიანების წარმომადგენელი ვარ, რომლის პირობებშიც ბევრი ისეთი პროექტი განხორციელდა და რომელიც ქალაქს არ უხდება. და ამას ვაღიარებთ. აქ ძალიან ბევრი ადამიანია შეკრებილი. და ძალიან მიხარია ერთის ხრივ, მაგრამ მეორეს ხრივ ძალიან წკის და პირდაპირ გეტყვით. აი აქ დგას დაახლოებით 400 ადამიანი. ამ 400 ადამიანიდან ადგილობრივი მაცხოვრებელი და დავადასტუროთ, მოვით გავტესტოთ, არის მაქსიმუმ 10%. მე გეუბნებით, ზუსტად ვიცი, 1000 მაცხოვრებლების ეს რატო ამ შემთხვევაში უნდა გამოგვაფხიზოს ყველანი. აი თამარაშვილის ქუჩაზე პრობლემა არის დღეს, იბრძვის რამდენიმე ადამიანი, 10-15 ადამიანი, 150 ადამიანი სახშია. ესაც ძალიან სამწუხაროდ 11 კორპუსია გარშემო. იმ დღეს, როდესაც ჩემ დემონტაჟი დაიწყეს, და ამას მე ნიშნის მოგებით, არ ვამბობ ჩემო მეგობრებო, პოლიტიკური დივიდენდების დაწერას აქ ვერც ერთი პოლიტიკური პარტია ვერ მოახერხებს, აქ ძალიან ჭრელია პოლიტიკური საზოგადოება. ვიღაცა ერთი პოლიტიკური პარტიის ხარდაჭერა, ვიღაცა მეორეს, არის კატეგორია, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ არც ერთი პოლიტიკური პარტიის ხარდაჭერი არ არის, მაგრამ მე ვერ დავეთანხმები წამყვანს, რომ არა ეს პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, რომ არა ჩვენ, სწორედ გამიგეთ. დღეს ეს ბაგი იქნებოდა დაგრეული. ამიტომ მადლობა ღმერთს, მადლობა ეჭვირეს, ყველანი შე გამრეულდიან. აქ რამდენიმე პარტი არიან, ბატონი შავლა არის, ბუკა არის, ბატონი დათო არის თავისუფლი დემოკრატებიდან. არანაირი პოლიტიკური ინტერესი არ უნდა იდგეს ამის უკან. და იქ სადაც ალეკო ელისაშვილი, იქ სადაც იბრძოდნენ წინაწლებში, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რამაში და ის პროექტები ვერ განხორციელდა და სადაც ხალხი დაუპირისპირდა ტკიცე პოზიციით. ვერ აშენდა, იყო ასეთი. მაგრამ სამწუხაროდ ინვესტორი ძალიან ტკინდრეულ ბრჭყალებს იჩენდა და ვიღაცას მოისყიდიდა, ვიღაცას გააჩუმებდა და ის პროექტი მაინც ხორციელდებოდა. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ევზუროთ და მე მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია. და დღემდე შეგნებულად ამას არ ვიძახდი, ვინაიდან არ ვიყავი დარწმუნებული, გადამოწმებული, ორჯერ, სამჯერ ფილტრში გასული ინფორმაცია, რასაც მე ხა თქვენ მოგახსენებ. თქვენ იცით, რომ კომპანია ევზურო 2014 წლის 8 ოქტომბერს დაახლოებით დაფუძდა. ამ კომპანია ევზურომ უკვე 9 ოქტომბერს თითქოს 2 მილიონ ნახევარი ლარი გადაუხადა ვინმე გვარად ასათიანს, რომელიც იყო წლების განმავლობაში მესაკუთრე პავლოზე ასპექტზე სკვერის. აი რაშია მთელი ამბავი, ეს აქ მოგახსენებ. პავლოზე მართალია ის ბატონი ასათიანი იყო მესაკუთრე იმ ტერიტორიის, მაგრამ არანაირი პერსპექტივა არ ჰქონდა მას, რომ იქ ოდესმე აშენებდა კორპუსს. შეუძლებელი იყო იქ. მსგავსად მე ასე ერთ-ერთი ბატონი შევარდაძეს დროინდელი დეპუტატი ერთ-ერთი დღეს ფლობს რუსთაველის მეტროს ზუსტად მოპირდაპირე ტერიტორიას, დაკანონებული აქვს და რუსთაველის მეტროს თავზე. მისი საკუთრება არის, მაგრამ ბუნებრივია იყო, ვერასოდეს ვერაფერს ვერ ააშენებს. ასეთი მდგომარეობა იყო პავლოზე. ეს კომპანია ევზურო შეისყიდა ის ტერიტორია 2 მილიონ ნახევარი ლარად და ეს 2 მილიონ ნახევარი ლარი სახელმწიფოს კი არ გადაუხადა. გადაუხადა ვინმე ბატონ ასათიანს. და კაცმა არ იცის რეალურად რამდენი გადაუხადა.
ან ეს 4 მილიონი ნახევრი და 10 მილიონი არ ბიუჯეტში არ წასულა. ამის შემდეგ ეზურ აკეთეს ფანდს, თითქოს მას უნდა მშენებლობის წარმოება პასბექზე, იწვევს ხალხის პროტესტს, გამოიწვია ხალხის პროტესტი ამ ყოველივემ და ამის შემდეგ ზუსტად 5 თვეში ბატონმა ღარიბაშვილმა, როგორც პრემიერ მინისტრმა ცენტრალური თავობის დადგენილებით მარტის შუა რიცხვებში ხელი მოაწერა დადგენილებას, რის საფუძველზეც ელზუროს გაუცვალა ადგილი და სანაცვლოდ მიცა აი ყაზბეგის პეკინის 23, აი ეს უნიკალური სკვერი თავისი საბავშვო ბაღით და ის ტერიტორია თითქოს იმ ელზურომ გადასცა სახელმწიფოს, როდესაც ეს სახელმწიფოსი იყო, მაგრამ განსხვავება სწორედ ამაშია, იქ შანსი არ იყო აშენების და აქ რეალურად დღეს როგორც ხედავთ უკვე დემონტაჟი ქონდათ დაწყებული. მაგრამ ვინ დგას ყოველივე ამის უკან? მე ხა რა თქმა უნდა, რაცფერ არ უნდა მითხრათ, ეს არის პოლიტიკური განცხადება, რასაც მე გავაკეთებ, იმიტომ მე ხელს ვადებ და მე ამით პასუხისმგებელი ვიქნებ როგორც ჩემი რეპუტაციით და მოგეხსენებათ პოლიტიკოსისთვის, თუ კი რამე არის მნიშვნელოვანი, ეს ერთ-ერთი არის რეპუტაცია, არ უნდა თქვა ყვილი, იმიტომ ადრე თუ გვიან აგაფარებენ. ამ ყველაფრის უკან დგას, არც მეტი არც ნაკლები, ბატონი ზურა გამეზარდაშვილი, რომელიც გახლავთ შინაგა საქმეთა მინისტრის მოქმედი მოადგილე. ბატონი ზურა გამეზარდაშვილი გახლავთ უახლოესი მეგობარი, ბატონი თამაზაშვილის, რომელიც არის მოგეხსენებათ ბატონი ღარიბაშვილის სიმამრი და სწორედ აი ეს კავშირი არის აი ამ სამ ადამიანს შორის და სწორედ აი ამიტომ ბატონმა ღარიბაშვილმა მე ვიტყვი დანაშაულებრივად მოაწერა ხელი და სწრაფად 5 თვეში წარმოიდგინეთ, მივიდა ყაზბეგზე, არა აშენები ეს 2 მილიონი ნახევარი ერთ დღეში დაფუძნებულ კომპანიას რეალურად აკიდიეს მიწის ნაკვეთი, მეღე წამოვიდა და ღარიბაშვილმა 5 თვეში მიცა ეს უნიკალური ტერიტორია და ეხლა სამზარეულოზე უბრალოდ სამშენებლო ნებართვა რომ მოგინდეთ, 5 თვე მარტო იმისთვის დაგჭირდება და ამიტომ მე შორს ვარ იმაზისგან, რომ ეს არის თუნდაც ბატონი ნარმანიას ბრალი ან მუნიციპალიტეტის, არა, მათი ბრალი გეთახლებით არის უმოქმედობა, ვინაიდან შეუძლებელი არის თუნდაც გამეზარდაშვილის, თუნდაც ღარიბაშვილის და თამაზაშვილის წინაშე ეს ადამიანი რამეს გახდეს. ამიტომ ჩვენ სწორედ გამიგეთ, ვიდგებით ბოლომდე, იმიტომ რომ მე როგორც ამ ქალაქში დაბადებულს, რომელსაც ძალიან ბევრი რამე მოუწონდა წინა წლებში ქალაქში ინფრასტრუქტურ თვალსაზრისით, მაგრამ ამავე დროს ბევრი რამ არ მოუწონდა, მე მაქვს ჩემი ხედვა, მე მაქვს ჩემი მეგობრების ხედვა და ვიცი და ჩემი კოლეგების, ზუსტად ეს არის უნიკალური შანსი. ჩვენ ამას თუ გავიტანთ ბოლომდე, დავდგებით აი ესე მტკიცედ, ვიქნებით პრინციპულები და განუხრელი პოზიცია გატარდება ყოველდღე, რომელიც გულისხმობს, რომ არ აბაშენებიეთ ამ კორპუსს. მე დაწნულებული ვარ, ცოტა ხანში აქ არიან დიდუბელებიც, არიან სოლოლაკელებიც, არიან თაწმინდელებიც, არიან ნახალოკელებიც, არიან საბურთალოს ფაქუჩიდან, მაგრამ ყველაზე ცოტანი არიან ამ მაცხოვრებლები და მე დაწნულებული ვარ, რომ შემდეგზე მოვარ და ძალიან ბევრი გამოვარ. რიგ პოლიტიკურ პარტიებთან ჩვენ სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნება გვაქვს რიგთან, ხო? ეს არის მეორე ხარისხოვანი დღეს. გაგიმარჯოთ და მე ჩემ მეგობრებთან ერთად, კოლეგებთან ერთად აუცილებლად დავდგები თქვენ ქვეყანაში, მაგრამ მინდა ერთი რამ თხოვოთ, რომ არ ვიყოთ ჩვენ მოწინავეები. ამისი თხოვნა თქვენ კი არა, მე მაქვს თქვენთან ახლა. არ მინდა ჩვენ იმ დღეს მოვედით და გავტეხეთ მოკლობი და თქვენ ეს ძალიან კარგად იცით და შევედით. დემონტაჟი იყო დაწყებული, მაგრამ იქ იყო ზუსტად 6-7 მხოლოდ ადგილობრივი მოსახლე. მე ჩემი თვალით ვნახე და მე მინდა ეს პირიქით ყოველთვის ჩვენ წინა პოზიციაზე ნუ დაგვაყენეთ, რომ მე კუდი არ მოაბას ვინმე. გაგიმარჯოთ და იმედია, რომ აი არავაშენებიეთ იმ სიმართლეს და აქ და დაიწყება რეალურად სიყვარული, რომელიც არის მინდამებული ძალიან ბევრი ჩვენ გარეშე სამყაროში. ეს ყოველთვის ამას ვუდაებ. დაიწყეთ წერტილი. დიდი ბატონო. ეგონებო. მე მინდა სიტყვა მივცე ჩვენს სასიკადულო მოქალაქეს ბატონ ალექსი პეტრიაშვილს. თხოვ, რომ დაიწყეთ.
მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ესეთი მაღალი შეფასებისთვის და თბილისი წვეთვისთვის. ჩემი გამოსვლა გაცილებით უფრო მოკლე იქნება. მე მინდა ერთი რაღაცა გასგასმით აღნიშნო. ჩვენი ყველა ჩვენთაგანის საზრუნავს, ყველაზე მთავარ საზრუნავს ადამიანს დღეს რეალურად ამ გადაწყვეტილების ახსრულების ცდელობით ეკვნება საფრთხე. მე არ ვარ აქ მართაც როგორც თავისუფალი დემოკრატი დღეს მოსული, ვარ მოსული როგორც ამ ქალაქის მკვიდრი დაბადებული გაზრდილი და მყავს ოჯახი და შვილები, რომლებიც ამ ქალაქში დადიან და უნდა იარონ, უნდა იამაყონ. თითოეული მისი ახალი შემომატებით ამ ქალაქში და მისი იერსახით. სამწუხაროდ, სამწუხაროდ, დღეს ჩვენ ხედავთ საპირისპიროს, აბსოლუტურად საპირისპიროს. საფრთხე ეკვნება ბუნებას, საფრთხე ეკვნება სწავლას, მომავალი თაობის აღზრდას, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, საფრთხე ეკვნება ადამიანს, აქ მაცხოვრებელ ადამიანებს, ჩვენს მოქალაქეებს. მერე ძალიან გვიან იქნება, ამიტომაც მეც მინდა შევერთე დათო ენოფრიშვილის სიტყვებს და მივმართო ოღონდ ძალიან კატეგორიულად და პრინციპულად ქალაქის დღევანდელ კავკაცებს. რა ევალებათ მათ, რისი უფლება აქვს და რის უფლებას აძლევენ, ეს მეორე საკითხია. მაგრამ თქვენთან ერთად ის მართლაც დადიოდა წინასაარჩევნო კამპანიაში და იზრდებდა პირობას. პირობას, რომ ეს ქალაქი გაუმჯობესდებოდა და გალამაზდებოდა. ჩვენ არ გვაქვს უფუნება ამ ქალაქში მივცეთ უფლება, რომ აშენდეს ამგვარი ტიპის სიმაღლეები, თანაც ადამიანების სიცოცხლის, საფრთხის და რისკის ფასად. არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა დაუშვათ. ჩვენ გიდგავართ თქვენ გვერდში. მე ვიცი, დარწმუნებული ვარ, რომ აქ კიდევ და კიდევ უფრო მეტი ადამიანი მოვა. აქ მართლაც ამ ქალაქის იერსახისთვის მებრძოლი, დიდი ხნის მებრძოლი ადამიანები, ალიკო ელისაშვილი, ცირა ელისაშვილი აქ არიან და მე მართლაც სული და კულით მოერთები მათ და თითოეულ თქვენთაგანს ამ ბრძოლაში. მინდა მადლობა გითხრათ, აქ რომ ხართ, იცავთ ჩვენი თბილისის იერსახეს და საკუთარ უბანს. ჩვენც გვიგულით თქვენს გვერდში არა როგორც პოლიტიკოსები, არამედ ერთი ჩვეულებრივი ლიგითი ამ ქალაქის მოყვარული და ამ ქალაქში მოსიარულე ადამიანი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა ზურფასო მეზობლებო. ბრძოლა კიდე გრძელდება, თქვენ იცით, რომ ჩვენი სამეზობლო დღეღამის განმავლობაში ძილის გარეშე მორიგეობს, რომ შეინარჩუნოს ის, რასაც მივაღწია. ეს გაგრძელდება. მე მინდა თქვენ იცოდეთ, რომ ჩვენს არსენალში კიდე ბევრი მეთოდია. ჩვენ ვაპირებთ, თუ არ დაგყვა ჩვენი ხელისუფლება, ჩვენ ვაპირებთ პერმანენტული შიმშილის გამოცხადებას კორპუსებით. ჩვენ აბრებს დავაკრავთ პეკინის მხარეს, ჩვენს შენობებს და კორპუსები დაიწყებენ შიმშილობას. ჩვენ ბავშვებს გამოვიყვანთ, რომლებიც ვერ მოხვდნენ საბავშვო ბაღში და წრეს შემოარტყავთ ხეებს. მე მინდა ერთი ძალიან ძვირფასი ქალბატონი წარმოაჩინო. ქალბატონო მარი. მარი, მარი. ეს არის გოგო, რომელიც წარმოჩნდა როგორც ლიდერი, უხმოდ უბნებით თავისი საქმე გააკეთა. თუ კი რამე იყო გასაკეთებელი სამეგობროში, სამეზობლოში, ყველაფერი გააკეთა და მინდა რომ მიესალმოთ ხურვალეს და ერთი ორი სიტყვით დიდი მადლობა. მოგესალმებით ყველას. მე ვარ ამ უბნის მაცხოვრებელი, ყავს ბავშვი, პატარა ბავშვი, რომელსაც ჭირდება საბავშვო ბაღში სიარული. მოგეხსენებათ, რომ ეს ჩვენი საბავშვო ბაღი გახდეთ კომერციული, ანუ ფასიანი და ყველას არ აქვს შესაძლებლობა ფასიან ბაღში ატაროს ბავშვი. ამიტომ ყველას უნდა, რომ სახელმწიფო ბაღით ისარგებლოს და ბავშვი დადიოდეს სახელმწიფო ბაღში. მე ვერ მოვხდი ირგვლივ ორ სახელმწიფო ბაღში, რომელიც არის ბულაჩაურის ქუჩაზე და შარტავას ქუჩაზე. ეს იმის ბრალია, რომ უბანს არ ყოფნის ბაღი.
ამის გამო რეგისტრაციის მიხედვით შემთხვევით სადაც მოვხვდი, ეს არის ვაჟა-ფშაველას ძეგლთან ჩემი შვილი, რომელიც გახლავთ 4 წლის წელიწადზე მეტია დამყავს 7 გაჩერების შემდეგ საბავშვო ბაღში, თუმცა ცხვირწინ კორპუსის წინ მაქვს შესანიშნავი საბავშვო ბაღი, რომელშიც ეტევა 400-მდე ბავშვი. აქვს შესანიშნავი ინფრასტრუქტურა, რაც ჭირდება საბავშვო ბაღს და ვერ სარგებლობს. კომერციული ბაღი, რომელიც იყო საბავნელა ამ ეზოში, იტევდა მხოლოდ დაახლოებით 50-მდე ბავშვს. ეხლა სვამ კითხვას, მაშინ როცა ბაღები არ აგვაქვს, არ ყოფნის ქალაქის მერი პირდება ბაღების დამატებას ამ პირობებში, როცა არის საშუალება, როცა არის ყველაფერი შესაძლებლობა, რომ ბაღი გქონდეს უბანს და არ ვატაროთ აქეთ-იქეთ ბავშვები, რატომ არ სრულდება ეს პირობა? ჩემი თხოვნა, ჩემი მოთხოვნა, რამაც გამომიყვანა ქუჩაში, მე არასდროს არ გამოვსულვარ, მე არავარ არც ერთი პარტიის წევრი და ნუ რავინ დამაბრალებს ამას, ეს არის, რომ ბავშვებს გქონდეთ საბავშვო ბაღი, ნორმალური პირობები, იყოს ყველაფერი შესაფერისი და ბატონებო აშენეთ, აწარმოეთ მშენებლობა, მაგრამ ისეთ ადგილებში ნუ აწარმოებთ, სადაც ზარალდება ხალხი. მადლობას მოგახსენებთ. ჩვენ სამეზობლოში არის ერთი ლამაზი თქრიალა გოგო, სალომე კენჭოშვილი გეტყვით, ეს ჟურნალისტია, თუ არ ვწდები და ფრიად დიდი მონაწილეობა მიიღო ჩვენს საპროტესტო აქციაში. სალომე, გთხოვთ ამბე. ხო ხედავთ რა ლამაზი ქალები გვარტყიან. დიდ მადლობას მოგიხდით ყველა საქმობრძანებისათვის. ძალიან დიდი მადლობა ყველას, რომ მობრძანდა ჩვენს გვერდით გახართ. არ აქვს მნიშვნელობა თქვენ პეკინზე ცხოვრობთ, მაგრამ შაველას თუ სადღაც ხართ, მთავარია რომ აქ ხართ ჩვენს გვერდით. მთავარია ჩვენ ახლა ვიყოთ ერთად და დავანახოთ ყველას, რომ ჩვენ ერთად გომი შეგვიძლია ყველაფრის გაკეთება. უნდა და აქ არ არის საუბარი მხოლოდ ბაღის დანგრევაზე, ჯაოწოვანი ხეების გაჩეხვაზე, აქ არის ჩვენს უსაფრთხოებაზე საუბარი. ვერავინ ვერ მოგცემს იმის გარანტიას, რომ ხვალ ამ შენობის აშენებით ჩვენი სახლები ისევ ადგილზე იქნება. ამიტომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ, არ უნდა ჩავყაროთ ჩვენი შრომა წყალში, უნდა გავაგრძელოთ ერთად ბრძოლა და უნდა გავიმტკიცოთ ყველას, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი უფლის გადაკეთება. დიდი მადლობა. ბევრხანს აღარ წაგართვენ, ძვირფასო მეზობლებო, ჩვენთან არის ერთი პროფესიონალი, გეოლოგი, ჰიდროგეოლოგი, ბატონი ვაჟა ფესელია, რომელმაც უზარმაზარი ნაშრომი მიუძღვნა და ჩვენ წარმოადგინეთ ამ ქანებს და მდგომარეობას ექსპერტის სახით გამოვიდა და 2-3 ტკბილ სიტყვას გვეტყვის, ძალიან მოკლედ და არ შეგაწყეთ თავს. გამარჯობა, მეგობრებო. ორი სიტყვა გვითხარია, მე ძილია ჯავჯავაძე გამოვიყვანეს. რა მინდა გითხრათ აქ? მე გეტყვით გეოლოგიაზე. გეოლოგიაზე, იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველოში უკვე გეოლოგიური სამართველო არ არსებობს და გეოლოგიური ორგანიზაციები არსებობს. გეოლოგიური განყოფილება არსებობს სამხარაულის. ეს საექსპორტო სამართველო თუ რა არის, არ ვიცი, არ ქონია საქმე, მაგრამ მე სამწუხაროდ უნდა უსაყვეთურო ამ სერიოზულ ორგანიზაციას. და რატომ? მე გახლავართ ყოფილი გეოლოგიური სამართველოს ერთ-ერთი მუშაკი, გიდროგეოლოგი, რომელიც ამ მრავალი წლის განმავლობაში სხვადასხვა საძიებო საქმეებს აკეთებდა საქართველოში, მაგრამ სისხლია ხაჩო. და ერთ-ერთი ასეთი სამუშაო იყო თბილისის მეორე რიგის მეტროპოლიტენი, რომელიც გადიოდა თბილისის საწყობიდან ჩვენ ბატონო ვაჟა-ფშაველას ბოლომდე. ეს ურთულესი მონაკვეთია და ეს გადის ურთულეს ბიოლოგიურ პირობებში. აქ არის თბეური ნალექები. ზოგიერთი შეიძლება ერთ-ერთ არქიტექტორმა, მეგობარმა თქვა, ხო, ეს საპორტალო წყალზე დგას, რა წყალზე მეუთხარი? განამარხებული ტბა არის, ხო, დაიბნა. ნუ იმან ალეგორიულად თუ ისე მინიშნებით, თქვა, უნდა დაეთქვა, რომ ეს თბეური ნალექებია აქ. წყლით გაჯიჭვებული. მეტრო რო გადიოდა აქ, საშინელ პირობებში ხდებოდა მათი
გაყვანა, განსაკუთრებით ვაჟებშეველას მონაკვეთზე, რომელიც იწყება სწორედ აი ვაჟებშეველის დასაწყისიდან, კიდო ძირითად ხანებში გადის ღრმად. შემოდენა იყო იმ ხელა წყლის, რომ შეიძლებოდა სუფთაწყალი რო ყოფილიყო და არ ყოფილიყო აქ ტექნიკური წყლების შერევა გრუნტის წყლებთან, რო წყალსაღები ნაგებობა გაგეკეთებიათ, ეს იგი წყლით მოგემარაგებიათ ერთი პატარა ქალაქი. აი ესეთ პირობებში გაიყვანეს გეოლოგების სიტყვა არ დაიჯერეს და დარღვევით გაიყვანეს თბილისის ერთ-ერთ საუკეთესო ადგილზე ვაჟებშეველაძე, რომელიც საინჟინრო გეოლოგური თვალსაზრისით ძალიან რთულ პირობებშია და ის მომავალი გრევის სარტყელია. ახლა ავიღოთ ეს ჩვენი ადგილი. სახლის აშენება თანამედროვე პერიოდში ყველგან შეიძლება სხვა შესაშენებელი. აქ მით უმეტეს რომ კაი გრუნტებია, აქ არის ალგერიტები ასეთ რო ვთქვათ, ძირითადი ქანები, ქვიშაქვები, რომელიც 10 მეტრის ქვემოთ არის განლაგებული. სახლი, ახალი სახლის აშენება ჩვენურად შეიძლება ასეთ გრუნტებზე. მაგრამ რაშია საქმე, მეგობრებო? ახალი წესია მიღებული უკვე წინა მთავრობის პერიოდში, რომ 5 მეტრის მშენებლობიდან 5 მეტრის იქით არ ეხება არაფერი. ჩვენ ბატონო, თუ აქ კარგია, იქითკენ რო ინგრეოდეს და სხვა რამე იყოს. არა, არ აქცევენ ყურადღებას. ეს დანაშაულია. სწორედ აქაც ასეთი პირობებია. აქ რო აშენდეს სახლი, ამხელა სახლი. ესე იგი, უნდა ჩავიდნენ ძირითადგან 10 მეტრის ქვემოთ უნდა ჩავიდნენ. უნდა იყოს ჩვენ ბატონო მანქანების საცავები. ესე იგი, 10-15 მეტრი ქვემოთ უნდა წავიდნენ. წყალმიმღები ნაგებობებიც ამ ძირში უნდა განლაგდეს. საუნდა განლაგდეს, როდესაც ყველაფერი ზედაპირულია აქ. აქ არ არსებობს კოლექტორი. კოლექტორი თვითონ მეტროს ხაზია, რომელიც წყლით არის სულ ყოველ ჩურჩში მუშაობს აქ ტუმბები და რამოდენიმე 1000 ლიტრა იტუმბება წამები, რომელიც ხანდახან რო გაჩერდება, იმ ჩურჩში ივსება რაღაცა ნაწილი. მე მინდა გითხრათ ამიტომ, რომ ძალიან რთული პირობებია და ეს სახლები, რომელიც დგას მაშინდელი ნორმების მიხედვით, მეოთხეულ ესე თანამედროვე ასაკი ქანებში, ესე თიხებშია, ძირებში, ძირში არ არის ჩასული 2-3 მეტრო, ძირითად მე რა მინდა, რაზე ხვევი ასე რთულად, იცით, რო არავინ არ მოგატყუოთ, რომ გეოლოგია კარგია. კი, კარგია მომხდარ. ეს სახლები სულ ყველა დაინგრევა, იმიტომ რომ მეტრო მოძრაობს. 2 ამპლიტუდა აქვს მოძრაობის დროს, ჩვენ ბატონო რყევას 2 ამპლიტუდა. დანაც წყალით იჯუჯება ქანები. ეს თიხა ქვიშიანი ქანები ხან მშრალია, ხან სველია. ეს ჯდენას იწვევს. მერე ქანები როგორც რეზინა გამწელადია. საცრუ აშენებას მაინც დატვირთვა მიმდინარეობს. ეს ბევრმა გეოლოგმაც არის, როგორც ბევრი ისეთი ექიმია, სხვადასხვა სპეციალობებში არის. ეს ასია. ამიტომ მე ადრესაც გითხარით და ახლაც გეუნებით, რომ დამშვიდებით, ნუ იქნებით და მე მოვითხოვ, რომ მთავრობა აი დაიმახსოვრეთ, რომ შეამოწოს ეს სახლები. არ გამოს ჩვენ დავაყენეთ ეს საკითხი. შეამოწოს და ყველა არქიტექტორმა მოაწეროს ხელი, რომ მომავალში რაც მოხდება, პასუხი აგონ. ვიდრე აქ ათასობით ხალხი ცხოვრობს. სახლი შეიძლება პირდაპირ არ დაინგრეს, მაგრამ თანაც ამათი გამაგრება მარტო შეიძლება. სარკოფაგი რო გაკეთებს? შავინ გაგიკეთებთ აქ სარკოფაგი? ტერიტორია უნდა. ამიტომ სარკოფაგი რო გაკეთებთ, სახლი ვერ უნდა აშენდეს, ტერიტორია უნდა. ჯერ გაამაგრონ მაშინ, მერე ვილაპარაკო. და რო აშენდება, თვილია მაგი ვერ გიშველი. ერთ სუჩი დავამთავრებ. ეს მოკლი გეოლოგიური ამბავი. ყველაფერი ის დაწერილი იყო, მაგრამ ვინ კითხულობს? არავინ არ კითხულობს, არავინ არ მოდის. ჩვენ ბატონო, ამიტომ მე მინდა, ეს არის გაძლების პერიოდი. გაუძლებთ ამართლებს, გავიმარჯვეთ. არ გაუძლებთ და ველოდები ამ დროს, როდის დაანგრევენ. ბოდიში მე გამიგცილდა. მეზობლებო, თბილისელებო, თქვენთვის ცნობილია, რომ ჩვენ წერილი მივწერეთ თქვენი სახელით, ჩვენი სახელით ილია მეორეს, სადაც დაუღნიშნეთ, რომ ინგრევა ხეთყე, ინგრევა ბაღი, ინგრევა გარემო, ინგრევა ჩვენი სახლები და თქვენი სახელით გთხოვეთ მოსვლა
რომ ერთად დავიცვათ რწავენ ნარგავწვანე ნარგავები. მე მგონია რომ გაიზიარებს ილია მეორე ჩვენს ხოვნას, ჩვენ ხოვნას და ამაზე დამატებით მოგახსენებთ და შეგატყობინებთ. დიდი მადლობა რომ დღეს იყავით. ჩვენ დღეს ხეთქეს არ დავანგრევინეთ, ჩვენ წვანენ არ გავებს და ბუნებას არ გავანადგურებინეთ. დიდი მადლობა მომწანებისთვის. ყველა სიხარულს გიზურებთ.